ის რაც დღეს მსოფლიოში ხდება, თამამად შეიძლება ითქვას, რომ არის მსოფლიო წესრიგის შეცვლა, რომელშიც ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად რუსეთი და ჩინეთიც მონაწილეობს. ეუბნება სპექტრს ისტორიკოსი შალვა თავაძე. მისი თქმით, სამყაროს ახალ პოლიტიკურ ფაზაში გადასვლა, რასაც ახლა თვალს ყველა ერთნაირი ინტერესით ადევნებს, ვენესუელის ამბებით და ირანთან დაკავშირებული მოვლენებით კიდევ უფრო მყარი და ნათელი გახდა. ერთხელ ნათლად დაგვანახეს, რომ მიმდინარეობს მსოფლიოს ხელახალი გადანაწილებისათვის, გავლენის სფეროებისათვის ბრძოლა და ამ გავლენის სფეროებისათვის ბრძოლაში ჩართულები არიან დღევანდელი მოწინავე, ეგრეთ წოდებული მოწინავე სახელმწიფოები, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, ჩინეთი და ასე შემდეგ. ნუ ძირითადად მაინც ეს სამი მოთამაშე ჩანს. ამ გავლენის სფეროებისათვის ბრძოლაში უპირველესი ერთ-ერთი ამოცანა არის ვის ხელში იქნება მსოფლიოში ნავთობპროდუქტების ნედლეულზე წვდომა. ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა ადმინისტრაციამ, ტრამპი მყავს შეხედველობაში პრეზიდენტი, მიზნად დაისახა, რომ აქ მოიპოვოს პირველობა მსოფლიოში. მის ინტერესებში შედის, რომ ის გახდეს ნავთობწარმოების უდიდესი სახელმწიფო. ამიტომ მას აინტერესებს და ვენესუელაშიდაც, რადგან თავის დროზე მადურომ გააძევა ამერიკული კომპანიები ვენესუელადან, ნაციონალიზაცია მოახდინა, ისე როგორც უფრო ადრე ირანელებმაც ხელი შეუშალეს ამერიკული კომპანიების მუშაობას ირანულ ნავთობზე. აქედან გამომდინარე, თითქმის ერთი პრობლემა ტრამპმა თავისთვის წარმატებით გადაჭრა ვენესუელის საკითხი მასმხედველობაში და ეხლა მის ინტერესების სფეროში შედის ირანული ნავთობიც. ცასახად უნდა ითქვას, რომ აშკარა არის ტრამპის და ზოგადად არა მარტო ტრამპის, დიდი იმპერიების პოლიტიკაც, მათ შორის რუსეთის პოლიტიკაც, რომ მიზანი ყოველთვის ამართლებს საშუალებას. და თუ მაგალითად ყოველგვარი დაფარვის გარეშე, ყოველგვარი რაღაც საბაბის გარეშე რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, რადგან მისთვის მიუღებელი იყო ნატოს მიახლოება რუსეთის საზღვართან, ტრამპს არც დაუმალავს, ფაქტიურად ეს ასე ჩანს, რომ მისი ინტერესების სფერო არის ნავთობზე ჰეგემონია და შესაბამისად, რომ განვიხილოთ ეხლა ვენესუელასა და ირანში განვითარებული მოვლენები, კი რა თქმა უნდა, ცალსახაა, რომ იქაც რეჟიმებთან გვაქვს საქმე. საუბარი ეხლა იქ რაღაც დემოკრატიულ ფორმებზე და ადამიანის თავისუფლებებზე ზედმეტია, როგორც ერთ ისე მეორე ქვეყანაში, მაგრამ მთავარი ეს არ არის. ამერიკა კარგად ითანამშრომლებს ყველასთან, სადაც მისი ეკონომიკური ინტერესი იქნება გათვალისწინებული. ამ შემთხვევაში ცხადია, რომ ის ვენესუელის ნედლეულს მთლიანად ჩაიგდებს ხელში, ხოლო როგორ წარიმართება დაპირისპირება ირანში? ეხლა იქაც არის სამოქალაქო დაპირისპირება, რა ვიცი, ამას უკვე სამოქალაქო ომიც შეიძლება დავარქვათ, მაგრამ აქაც გარეშე ძალების ჩარევაც აშკარა არის. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ჩემ და სამწუხაროდ და ჩვენ და სამწუხაროდ არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა ამას, საერთაშორისო უსაფრთხოების ყოველგვარი ნორმები მოშლილია, ვინც უზრუნველყოფდა ასე თუ ისე ცივი ომის ეპოქაში, ეს იყო გაერო, მისი უშიშროების საბჭო, ნატო, მათმა ფუნქცია დაკარგეს და მარკო რუბიომ პირდაპირ თქვა რა, ეხლა გაეროში რას ეთქვიან, ჩვენ ამას დიდ ყურადღებას არ ვაქცევთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ინტერესი, ეს არის ამერიკის ინტერესი, მისი ძლიერების ინტერესი და ამ ინტერესს ყველგან დავიცავთ. ნუ ეხლა რო გადავავლოთ თვალი ისტორიას, აშკარა არის, რომ ტრამპი წარმოადგენს აი მონროს დოქტრინისა და თეოდორ რუზველტის რაღაც საგარეო პოლიტიკის რაღაც ნაზავს, ხო? თანამედროვე მსოფლიო პოლიტიკასთან მიმართებაში რა თქმა უნდა განსხვავებული ფორმებია, მაგრამ ამერიკა ამერიკელებისათვის და ახლა უკვე არა მარტო ამერიკა ამერიკელებისათვის, მას თავის დასაყრდენი გააჩნია ახლო აღმოსავლეთში, ეს არის ისრაელი. ეხლა და ისრაელთან ერთად ცდილობს ირანის პრობლემებში ჩართვას და კიდევ ერთხელ ვამბობ, ამერიკის პრეზიდენტ ტრამპისათვის არაფერი დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამა თუ იმ ქვეყანაში რა მმართველობის ფორმები იქნება. დიქტატურა კიდევ ერთხელ ვამბობ, იყო ვენესუელაშიც, ირანშიდაც არის, მაგრამ ასევე დიქტატორული რეჟიმები არის არაბულ სამყაროში, სადაც. ამერიკის პრეზიდენტმა პირდაპირ მიუთითა მათ, რომ ის არ ჩაერევა მათ საშინაო საქმეებში, რადგან აქ უკვე მას თავისი ინტერესები ჩადებული აქვს. აი ზოგადად აი ასე მიმაჩნია დღევანდელი მსოფლიო, მე ამას ვუწოდებდი შეშლილ მსოფლიოს. აქ ამ შეშლილ მსოფლიოში კი საინტერესო არის განსაკუთრებით საქართველოს საკითხი და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლებას მოუხდება არაერთი არაპოპულარული ნაბიჯის გადადგმა, რომ არ მოხვდეს აი ამ არეულობაში და არ დაკარგოს მთლიანად თავისი სუვერენიტეტი. მე სუვერენიტეტს ცოტა სხვანაირად უყურებ, მთლიანი დამოუკიდებელი ისეთი პატარა ქვეყანა როგორც საქართველო ალბათ ვერ იქნება, მაგრამ სუვერენიტეტის ნიშნებს რამდენად დავიცავთ, სამომავლოდ ეს უკვე ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. ზესტაფონს გოგა თოფურია სახით კრივში დიდ ასაკში საქართველოს ჩემპიონი ჰყავს. ისტორიული შედეგი 23 წლის სპორტსმენმა გორში გამართულ ქვეყნის მთავარ ასპარეზობაზე მოიპოვა, სადაც ჯამში 100-მდე მოკრივე მონაწილეობდა. ზესტაფონელმა სპორტსმენმა 50 კილოგრამ წონით კატეგორიაში ფინალში ლუკა კუბლაშვილი დაამარცხა. წელს გავხდი საქართველოს ჩემპიონი. ტურნირი ჩატარდა გორში, ქალაქში და ჩავატარე ერთი ბრძოლა, მოვედი როგორც ფავორიტი და ძალიან მიხარია, ძალიან გახარებული ვარ, ფინალში დავამარცხე ოპონენტი ლუკა კუბლაშვილი, ძალიან კაი ოპონენტია, როგორც მე ვიცი, ევროპის ჩემპიონია და მაგარი ძნელი ჩხუბი ჩავატარეთ, მაგრამ დავამარცხე ჩემი ოპონენტი. ძალიან მიხარია და ბევრი ემოციები მაქვს და ვერც გეტყვით ყველაფერი რასაც არის შიგნით ჩემ გულში და სულში. მადლობა უნდა ჯერ პირველად უნდა ვთქვა ჩემ პირად მწნელს, ეს გოგა გოგოლიძე, იმიტომ რომ სულ ჩემ გვერდშია, სულ არის ჩემი მოტივატორი და ყველაფერში მეხმარება სულ. ჩემი გამარჯვება რასაც მოვიგე, ეს მაგის დამსახურება, მე ვაკეთებდი რასაც მაგი მეტყოდა და ამით გავიმარჯვე. უთხრა მადლობა ჩემ ქალაქს, ჩემს რეგიონს იმერეთს და მერიას და ჩემპიონის მწვრთნელისთვის ეს შედეგი მოულოდნელი არ ყოფილა. გოგა გოგოლიძის თქმით, შრომისმოყვარეობა, მიზანმიმართულობა მისთვის მთავარი მოტივაცია იყო დაეკავებინა პრიზიორთა კვარცხლბეკის ყველაზე მაღალი საფეხური. ზესტაფონელთაგან ლიდერთა შორის კიდევ რამდენიმე მოკრივე აღმოჩნდა. დასრულდა საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი კრივში. ზესტაფონში წამოვიდა ისტორიული ოქროს მედალი, პირველი ოქროს მედალია ოლიმპიურ სახეობაში ზესტაფონის ისტორიაში და გოგა თოფურია გახდა პირველი ზესტაფონელი, რომელმაც შეძლო ეროვნულ ჩემპიონატში გამარჯვება. ასევე ლიზი ქათამაძემ აიღო ვერცხლის მედალი, ტარიელ შარიქაძემ აიღო ბრინჯაოს მედალი. საკმაოდ ნაყოფიერი წელი იყო ზესტაფონელი მოკრივეებისთვის და მე ვფიქრობ, რომ ეს ისტორიული შედეგი იყო და ისტორიული წარმატება ჩვენი პატარა ქალაქისთვის კრივში. გოგა თოფურია გახდა პირველი საქართველოს ჩემპიონი დიდებში და მიუხედავად სპორტის სახეობისა, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა და მე ვფიქრობ, რომ წელს უკვე 2026 წელს იქნება კიდევ მეტი წარმატება და კიდევ მეტი შედეგი, რადგან საერთაშორისო ასპარეზზე გვიწევს უკვე ჩართვა. გოგა თოფურია მოხვდა ეროვნულ ნაკრებში, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ წელს მიიღებს მონაწილეობას უკვე ევროპის ჩემპიონატზე, ასევე საერთაშორისო ტურნირებზე. ახლო მომავალში იგეგმება სტრანჟას საერთაშორისო ტურნირი, რასაც უძახიან პატარა მსოფლიო ჩემპიონატს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის და რა თქმა უნდა კრივის განვითარებისთვის ჩვენ ქალაქში. ახლა გოგა, როგორც ქვეყნის ნაკრების ნომერი პირველი თავის ასაკში ორკვირიან საწვრთნელ ვარჯიშებს ბორჯომში გაივლის. შემდეგ კი შრომას ზესტაფონში მშობლიურ კრივის კლუბ ჩემპიონში გააგრძელებს. საქართველოს ბაზარზე კიბოს გამომწვევი ტყლარწი გამოვლინდა. ამის შესახებ ინფორმაციას მომხმარებელთა უფლებების ცენტრი აქვეყნებს. მათი ცნობით 2025 წლის ოქტომბერში საქართველოში ბაზრის ზედამხედველობის სააგენტომ გაყიდვიდან ამოიღო ბავშვებისთვის განკუთვნილი სათამაშო ტყლარწის რამდენიმე ტიპის პროდუქტი. ინფორმაციის თანახმად ის შეიცავდა კიბოს გამომწვევ ქიმიკატებს. უფრო კონკრეტულად ტყლარწში დაფიქსირდა ბორის მიგრაცია, რაც მნიშვნელოვნად აღემატება დასაშვებ ნორმას და ნივთიერება მიეკუთვნება კარცინოგენულ, მუტაგენურ და რეპროდუქციისთვის ტოქსიკურ ჯგუფს. ცენტრი მშობლებისთვის რჩევებს აქვეყნებს. პირველ ეტაპზე აუცილებელია გადამოწმდეს ეთიკეტი და უსაფრთხოების ნიშნები. ასევე უნდა მოარიდონ ბავშვები უცნობი წარმოშობის ტყლარწებს. ეწვის შემთხვევაში უნდა მიმართოთ ბაზრის ზედამხედველობის სააგენტოს.